და განვაგრძობთ გადაცემას. საუკუნეების წინანდელ ქართულ პრესაში იმდროინდელ საჭირბოროტო საკითხებთან ერთად, რომლებიც იბეჭდებოდა კომერციაში ჩაბმული ვაჭრები მათი საქმიანობის წინსვლისთვის ინფორმაციას მედიის ფურცლებზე აქვეყნებდნენ. იმას, რასაც მომხმარებლის მოსაზიდად დღესაკეთებენ 100 წლის წინაც, ანალოგიურად უბრალოდ განსხვავებული სიტყვებით ცდილობდნენ. წელი 1896-1905 წელი. განცხადებანი: მამა დავითის გორაზე ფუნიკულიორის სადგურის მახლობლად გაიხსნა ბუფეტი განდეგილი. გაზეთის ცნობის ფურცელის გვერდზე ეს სარეკლამო განცხადება საუკუნის წინ დაიბეჭდა და განდეგილის მეპატრონე იტყობინება, რომ მის სასადილოში გურიიდან მოწვეული მემუსიკეთა დასი უკრავს. სამზარეულოში კი ევროპული და ქართული კერძები მზადდება, მათ შორის რატომღაც გურული ღომი და ხარჩუა, სულ რაღაც 15 შაურად. 4 ბუდა კი ჭიქარაყთან ერთად ერთი მანეთი ღირს. ეროვნულ არქივში დაცული სარეკლამო განცხადებები იმდროინდელი თბილისის შესახებ საინტერესო ინფორმაციას ინახავს. მაშინ დედაქალაქში არსებობდა კალოშების მაღაზია. პირველი შეშის საწყობი კი ვინმე კურცხალიას ანდრეევის ქუჩაზე გაუხსნია. თითოეული სარეკლამო განცხადება გაზეთში ნახატებითაა გაფორმებული. მეტად უცნაური სარეკლამო განცხადებებით იყრიდა თავს პრესის ფურცლებზე, მაგალითად როგორც იყო კუბოს მაღაზია, რომელიც მდებარეობდა თბილისში. ეს განცხადება მნიშვნელოვანი იმითაც არის, რომ ბეჭდურ რეკლამასთან ერთად თან ახლავს გრაფიკული გაფორმება. გრაფიკულ გაფორმებებთან ერთად საინტერესოა სლოგანები, რომლებსაც საუკუნის წინ იყენებდნენ. კაკაო ვან ჰუტენის სარეკლამო განცხადებაზე წერია, რომ მის გამამაგრებელი სასმელია და ჯარისკაცებისთვის ფრიად სასარგებლოა. მაღაზიები კი ფასდაკლებების შესახებ ინფორმაციას გაზეთის მკითხველს ასე აწვდიდნენ: განსაკუთრებული შემთხვევა ისარგებლეთ უკანასკნელი ფასებით. ანუ თანამედროვენაზე რო ვთქვათ, ეს იყო ერთგვარი ფასდაკლებები ამა თუ იმ მაღაზიაში ან ქარხანაში. მაგალითად იყო ასეთი სლოგანი: ჩემი ვაჭრობის გაუქმების გამო გადაჭრილი ფასებია მაღაზიაში. ანუ თანამედროვე ენაზეც რო ვთქვათ, ესეც შეიძლება ვიგულისხმოთ ლიკვიდაცია მაღაზიაში. იმდროინდელ გაზეთებში ყველაზე ხშირად სარეკლამო განცხადებებს სიგნის მაღაზიები ანთავსებდნენ, რაც იმის საშუალებას გვაძლევს ვივარაუდოთ, რომ თბილისში ყველაზე მეტი წიგნების მაღაზია იყო. და ხშირად იბეჭდებოდა წიგნების რეკლამები პერიოდულ გამოცემებში, რომ თავისთავად ჩნდება მოსაზრება, თუ რამდენად დიდი იყო იმ პერიოდის საზოგადოების ინტერესი სხვადასხვა ლიტერატურის მიმართ. ეს ეხება როგორც ქართულენოვან გამოცემებს, ასევე უცხოენოვან გამოცემებს. თბილისელები განცხადებების გარდა გაზეთიდან ინფორმაციას იღებდნენ სახალხო სეირნობებზე, რომელიც ქალაქში ეწყობოდა. სეირნობებზე იმართებოდა საქველმოქმედო ბაზრობები. მაშინდელ ერევნის, ახლა კი თავისუფლების მოედანზე კი საუცხო ოდეკალონი იყიდებოდა მომწვანო ოქროსფერი ეტიკეტით.